ირაკლი! ეგზოტიკა სუში გამომიძახე. კაი, დე გამოვიძახებ ახლავე, დამელოდე. ჩვენი სუში მოვიდა. გამარჯობა, ეს თქვენი შეკვეთა? მოიცა? შენ ირაკლი არა ხარ? აუ, შენ რა მაგარი კაცი ხარ, ბიჭო, რა მინდა? ბიჭო, შენ რა მაგარ ვიდეოებს იღებ? აუ, მაგრად მომწონს დედის პერსონაჟს ვაკეთებ. ესე იგი შოკირებული ვარ შენი კონტენტით რა, ყველაზე მაგარი ხარ ძმაო. TikTok-ში ყველაზე მაგარი შენ ახარ რა. მადლობა. კურიერმა რა გითხრა? დედის ვიდეოებს დებო? TikTok-ი რა სიკვდილია? მანახე ვიდეოები? არა დედა, რა TikTok-ი, რაღაცა შეეშალა, ეთყობა, ავერიე ვიღაცაში. თან ნახე. ნახე, თან მატყუებს, მე მატყუებს. მე მატყუებს ეს დეგენერატი. ირაკლიო, ხო დაგიძახა? რანაირად შეეშალე? შენ გაქვს ორი ვარიანტი. პირველი, შენი ნებით მაჩვენო ის ვიდეოები, რაზეც წეღან იყო ლაპარაკი შენსა და კურიერს შორის, და მეორე, თითები მოგწყდება. აბა, რომელ ვარიანტს ირჩევ? მეორე ვარიანტს.